ამ ქალაქში გვეუბნებიან, რომ ყველა ქუჩა ზღვისკენ მიდის. წვიმიანი ქალაქი, ლაშე წყალი, რომელსაც ცრემლების გემო აქვს. ქალაქი, ნაღვლიანად რომ ტოვებდნენ ქართველები, აღმოსავლეთისკენ თუ დასავლეთისკენ მიმავალი გემები. ეს იყო სამშობლოს უკანასკნელი პეიზაჟი, რომელიც ქართველი ტყვეების თუ ემიგრანტების ხსოვნაში აღიბეჭდა. ზღვისგან გამორიყული საგნები, საიდუმლოს მატარებელი ორმოები წყლის მოქცევის შემდეგ დარჩენილი. ყველაფერი წყლის ზედაპირზეა და წყალშია. ბათუმში ეს აზრი განსაკუთრებით ბუნებრივია, რადგან ქალაქი მთლიანად წყალშია და წყალზე. სადაც არ უნდა წახვიდე, რასაც არ უნდა მოკიდო ხელი ზღვისკენ მიყალხარ. ყველაფერი ურთიერთშესატყვისია, სახიერად განსხვავებული მსგავსი არსით. არგაევლის 25 წელი და ეს მხარე გადააჭარბებს ევროპულ რივიერას. მომავლის განჭრეტა ჯერ კიდევ გასული საუკუნის დასაწყისში, ასე შეეცდება რუსი მეცნიერი კრასნოვი. აქ ისევე როგორც ნიცასა და მონტე-კარლოში ხალხი ისე ირნებს ფინიკის ჭალების ხეივანში მარად მწვანე მუხებთან. აქ აღიმართება მარაოსებრი პალმების ხეები. სწორედ აქ იპოვისო ჩვენი ჩრდილოელი კაცი, აგრძელებს კრასნოვი, ტროპიკული ქვეყნების ილუზიებს. ბათუმის მხარე გახდება რუსეთის სუბტროპიკული კუთხე. ამ წინათ გრძნობამდე მიყვა რომ შავი ზღვის პირეთზე ჩემს მრავალწლიან დაკვირვებას და პირად გამოცდილებას. ახდება თუ არა ჩრდილოელი კაცის ეს ეგრეთ წოდებული წინასწარმეტყველება. გადაიქცევა თუ არა ბათუმიც, ჩვენი შავი ზღვის პირეთის ეს მხარეც, რუსეთის სუბტროპიკულ ზონად, რუსეთის სამხრეთულ რივიერად. ხსოვნაში ჩაძირული ქალაქი, წარსული სურათები, ზღვიდან გამორიყული საგნები, სახიერად განსხვავებული მსგავსი არსით. ხუთსაუკუნოვანი ისლამი, ბათუმი, თურქი ფაშას რეზიდენცია, მოგვიანებით კი რუსი გუბერნატორის. 1001 ღამის ღაბლული ბაღები და სამხრეთის რუსული რივიერა. ყველა დამპყრობელი სახიერად განსხვავებული მსგავსი არსით. ოსმალეთისა და რუსეთის იმპერიული ნებანი, ცნობილი თემა, იყიდება საქართველო. იყიდება საქართველო თავისი წარსულით, ზღვით, ბაღვენახებით. არაერთგზის დასმული კითხვა, ვისი გახდება ძველი კოლხეთის ეს მშვენიერი მხარე. ავსტრიელი მწერლის არტურ ზუტნერის წიგნიდან აჭარლები. აქ განუწყვეტლივ ღონეს ხმარობდნენ, რომ გაენადგურებინათ ძველი ეროვნული მეხსიერება. ბათუმში ჰქონდა ბინა ფაშას მეჩლის, სახელმწიფო საბჭოს, ასევე ტრიბუნალსა და საბაჟოს და იქვე, ქალაქის მახლობლად, განლაგებული იყო ბატალიონის გარნიზონი. ცნობილია, რომ ქალაქს მხოლოდ ჯარით და იარაღით არ იპყრობენ. ქალაქის გასაღები სხვაც მრავალია. ბათუმის მხარეში მოგზაურობისას რუსეთის ხელმწიფემ თავის ოჯახთან ერთად მცენარეების დარბაზში სიმბოლური მონაწილეობა მიიღო. გულაჩუყებულმა ქალაქის თავმა ხელმწიფის საპატივცემულოდ ბათუმის ცენტრალურ ბაღს სასწრაფოდ ალექსანდრეს ბაღი უწოდა, ხოლო ზღვისპირა ბაღს უფლისწულ ნიკოლოზის ბაღი. ჯერ კიდევ თურქი ფაშა აშენებდა ზღვისპირა ბაღს თავისთვის. 1891 წელს გენერალ მაიორმა სმიკალოვმაც დაიწყო ბაღის მშენებლობა. ხელიდან ხელში გადადიოდა ბათუმის ბაღები. ფრანგმა დალფონსმა საკუთარი ბათუმური ბაღი რუსეთის იმპერიის საუფლისწულო მამულს მიხიდა. მის ზღვისპირა ბაღში ხარობდა სამხრეთ საფრანგეთიდან გამოწერილი დეკორაციული მცენარეები, ორლეანდები, პალმები, კვიპაროსები, კედრები. დალფონსისვე სიტყვებით ეს იყო მცირე რივიერა, რომელიც კონკურენციას უწევდა მონტე-კარლოსა და კანის მსოფლიოში განთქმულ ბაღებს. ბათუმის სანაპიროზე საკლიმატიზაციო ბაღს ქმნის და საცხოვრებლად მკვიდრდება რუსი გეოგრაფი ტატრინოვი. აი ეს მისი სახლია მწვანე კონცხზე. ტატრინოვია
ამიერკავკასიის შავი ზღვის სანაპიროს მცენარეთა სპეციალისტად ითვლებოდა და ახალი ათონის, სოჭის და სოხუმის ბაღ-პარკები მისი განსაკუთრებული ინტერესის საგანი იყო. ისევ ნაცნობი თემა იყიდება საქართველო. ადგილობრივი მოსახლეობა წლების მანძილზე ნებაყოფლობით და უფიქრევლად ყიდდა და ყიდდა მიწებს და აქ მოდიოდნენ უცხოელი მეპატრონეები, ახალი მეპატრონეები. ისინი აშენებდნენ სახლებს, ბაღებს, პარკებს. ათას 93 წელს რუსი მეცნიერ გეოგრაფ ბოტანიკოსი ანდრეი კრასნოვი ჩამოდის ბათუმში და ამბობს: ამ მხარეს აქვს ჯადოსნური იერი, სამხრეთის ჰავა, რითაც არ ჩამოვარდება ევროპის ცნობილ კურორტებს. სამხრეთ კოლხეთი, ეს არის შორეული წარსულიდან მესამეული პერიოდიდან შემთხვევით გადარჩენილი პატარა კუნძული, რომელსაც პონტოს სამეფოს უწოდებდნენ. ეს პატარა კუნძული სუბტროპიკული ოაზისია ევროპაში. სულ რამდენიმე წელიწადში კი იგივე კრასნოვი რუსულ გაზეთში „იუჟნი კრაი“ აქვეყნებს სტატიას სათაურით „რუსკიე სუბტროპიკი“, სადაც სრულიად ერთმნიშვნელოვნად წერს ბათუმზე: „ეს არის რუსეთის ყველაზე ორიგინალური მხარე, ევროპის ყველაზე საოცარი კუთხე“. ამ სტატიას გადაბეჭდა ჟურნალი „ისტორიჩესკი ვესტნიკ“. ამავე თემაზე იბეჭდება წერილები ჟურნალში „რუსკაე მის“. ანუ ამ გზითაც ცნობიერებაში ისტორიულად ამკვიდრებენ, რომ ბათუმი და მწვანე კონცხი არის რუსეთის ყველაზე ორიგინალური მხარე. ყველა მასე იცის, რომ ამ ბაღის დამაარსებელი არის გეოგრაფი და ბოტანიკოსი პროფესორი კრასნოვი. ნუ რასაკვირველია, იცით, ახლა ამ სახელის დაკარგვა არ სწორი არ იქნება, მაგრამ თვითონ კრასნოვი იყო აი ესეთივე კოლონიზატორი, როგორც სხვები. მან ჩათვალა, რომ აქ შესანიშნავი ბაღი გამოვიდო და რომ ეს თავის დროზე უთუოდ იქნებოდა ევროპაში ერთ-ერთი გამორჩეული, ოღონდ გაუშვით ახლა გამორჩეული, არა ვთქვათ ქართული მიწის რაღაც შემადგენელი, მაგრამ როგორც რუსეთის იმპერიის ერთ-ერთი მშვენიერი მხარე. პეტერბურგში რუსი ჩინოვნიკები განიხილავენ კრასნოვის დეტალურ სქემას მწვანე კონცხზე ბოტანიკური ბაღის აშენებისთვის. კომისია ვიტნერის, კრასნოვის, თბილისის ბოტანიკური ბაღის დირექტორის როლოვის, აგრონომ ტიმოფეევის და მეტყევე მარკოვიჩის შემადგენლობით წერილობით მიმართავენ გუბერნატორ რომანევსკის. ისინი ამბობდნენ, რომ კრასნოვის გეგმით შეთავაზებული ბოტანიკური ბაღი გახდება მათი სამშობლოს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი. დააკვირდით აქ სიტყვას „სამშობლო“. არც ერთი ქართული გვარი და ეს ბატონები საქართველოს ამ უძველეს კუთხეს საკუთარ სამშობლოდ მოიხსენიებენ. დიდი ანდრეი კრასნოვის ენთუზიაზმი და სხვათაშორის პროფესიული ცოდნაც. მას ანიჭებენ უფლებას უცხოეთის სხვადასხვა ქვეყნიდან მიიღოს მცენარეთა თესლები, ნერგები. კატალოგების მიხედვით უკავშირდებიან გერმანიის, საფრანგეთის, ინგლისის, ბელგიის ცნობილ ფირმებს. პეტერბურგში იხსნება გამოფენა სახელწოდებით „რუსკაე რივიერა“. ამ ეგრეთ წოდებულ „რუსკაე რივიერაში“ მცენარეთა საინტერესო კოლექციით ბათუმის ბაღიც მონაწილეობს. აქ ბათუმს ოქროს მედლით აჯილდოებენ. დაჯილდოებას თან ახლავს ზეიმი, ტაში და ოვაციები. რუსკაე რივიერას სახელდებით ბათუმის გამოცხადებას უპირველესად ქართველები უკრავენ დაშს, უხარიათ და დიდ პატივად მიიჩნევენ. ვისია ბათუმი, ვისი უნდა იყოს ბათუმი?
ეროვნულ საფრთხეში არ არის ტერიტორია, რომელიც ისეთი მსგავსი ტერიტორია იყოს თავისი ბუნებრივი ისტორიული პირობებით, მცენარეთა ბიომრავალფეროვნებით, რაღაც სივრცობრივი ნაისახეობებით, ოროგრაფიული პირობებით და სხვადასხვა, როგორც ბათუმის ბოტანიკური ტერიტორია. ეს მსოფლიოში აღიარებულია როგორც საერთაშორისო მნიშვნელობის და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მსოფლიოში ცნობილი. დარწმუნდა დაისმება კითხვა, ვინ უნდა შექმნას ბოტანიკური ბაღის თლიანი სახე, საბოლოო არქიტექტონიკა. მოულოდნელად ქართული გვარი გაიჟღერებს. იასონ გორდეზიანი. ვინ არის იგი იასონ გორდეზიანი, რომელმაც ოდესღაც ამავე ნავსადგურიდან ცნობილი მარშრუტით ბათუმი, კონსტანტინოპოლი, მარსელი დატოვა სამშობლო. ის ვერსალის სასოფლო სამეურნეო ნაციონალური ინსტიტუტის ოქროს მედლით დამთავრების შემდეგ ბელგიაში ყვავილოვანი მცენარეების და პალმების კულტურას სწავლობს. ბელგიიდან შვეიცარიაში მიემგზავრება. საბოლოოდ მას როგორც დიდ პროფესიონალს ლონდონის ცნობილ სამეფო ბაღში იწვევენ მთავარ დეკორატორად. მას უხმობენ საქართველოში, სადაც გაურკვეველი მდგომარეობა, ქაოსი, არეულობა. გადაწყვეტილება მცირე ფიქრის შემდეგ მიიღო. ლონდონის სამეფო ბაღის მაესტრო სამშობლოში ბრუნდება. გორდეზიანმა მიაპოვა ეს სამეფო ბაღი, ლონდონის კიუ გარდენი. ეს ერთ-ერთი ცნობილი ბაღი გახლავთ მე-17 საუკუნეში, სადაც ლანდშაფტურ პრინციპზეა გაშენებული თვითონ ბაღი. ეს იყო სამოსწავლოს და ამავე დროს შემეცნებითი თვალსაზრისით. აი გორდეზიანს უნდა სწორედ ასეთი ყოფილიყო, რადგანაც კრასნოვმა შესთავაზა, კრასნოვის გეგმა ისოდა და მოიწონა კრასნოვის გეგმა ფაქტიურად, რომ ამას დაუდებდა საბოლოოდ. თვითონ კრასნოვის მიზანიც ეს იყო, ლანდშაფტური ყოფილიყო. ჩამოწერა უცხო ქვეყნებიდან მცენარეების და ჩამოტანა და მისი გავრცელება განაშენიანების საკითხში იასონ გორდეზიანის დამსახურება ძალიან დიდია. მან ჩამოაყალიბა სვაცაშორის ახალი ზელანდიის, ბათუმის ბოტანიკურ ბაღში ახალი ზელანდიის, ავსტრალიის, ჰიმალაის, ევროპის, ჩრდილოეთ ამერიკის, აღმოსავლეთ აზიის განყოფილებები ზუსტად აი მისი ჩამოყალიბება. ბაღი გაიხსნა 12-ში 1912 წლის ნოემბერში და 1913 წელს უკვე იასონ გორდეზიანი არის იმაში ბათუმში. აი ესე რომ აი ეს ჩანაფიქრის ბაღის შექმნის ჩანაფიქრის სული შამდგმელი მთავარი არქიტექტორი არის იასონ გორდეზიანი. როგორ უნდა გაშენებულიყო ბაღი? თელი სიმძიმე გორდეზიანის, გორდეზიანს დაავა ფაქტიურად იმრო კასმოი მაშინ ავათი იყო და აი გორდეზიანმა გამახორციელა ჩანასახი და მე თავისებური კორექტივები შეიტანა ბაღის მშენებლობაში. იასონ გორდეზიანი ეს იყო კლასიკოსი დეკორატიული მებაღეობის და აგრონომიის. კლასიკოსი რადგანაც აი თანამედროვე ბიოლოგიის საფუძვლებთან ერთად ის ლანდშაფტსმცოდნეობას იყო დაკავშირებული, ისოდა როგორ ლანდშაფტში რომელი მცენარეები გამოეყენებია. 4-5 საზღვარგარეთის ქვეყანაში იყო ნამუშევარი. გასაკვირელია, გორდეზიანი მშვიდად არისო ამის გამოთ უმეტესად და მძიმე წლები, როგორც თქვენ ბრძანეთ, ჩამოვიდა და აღარ დაბრუნდა, შეეძლო სასულიყო. იმიტომ კრასნოვის ბაღის შემდეგ უკვე ცნობილი დეკორატორი იყო. ეს არისო უბრალო საქმე, მაგრამ აი რატომღაც აღარ გაემწავა საზღვარგარეთი. 1921 წელი, 17-18 მარტი. იმ დღეებში კიდევ ერთხელ დაისვა კითხვა: ვისია ბათუმი? ამ დღეს ბათუმი განსხვანაირდა, წერს ნიკოლო მიწიშვილი. ეს იყო უკანასკნელი დღე და როდესაც გათენდა შემდეგი დღე, ქალაქში დაჯდა რევკომი, ანუ ქალაქი დაიკავეს ბოლშევიკებმა. მოვიდნენ ბოლშევიკები. ახლა შეტრიალდა კანონები უგუღმა. რევოლუციური რუსეთიდან დაზრული ტალღა კიდევ ერთხელ აზვირთდა და აქაფთა. გადმოასხა მთებზე ღრია წყალი და გაიბნა. ტალღა გადაიქცა ოკეანედ, ოკეანე მიწა.
ჩაიძირა თბილისი, ჩაიძირა ქუთაისი, ჩაიძირებოდა ბათუმიც. შიში, სიცივე, წვიმა, სახეები იყო დაღვრემილი, გაუპარსავი, აწუწული. იტვირთებოდა გემი რაღაც ნივთებით, სადღაც ეძებდნენ რაღაც სიას, ეძებდნენ გზებს. სხვანაირდება ბატონო ქვეყანა, ამბობდა ერთი. წითელი საქართველო, საბჭოების, როგორ მოგწონთ? საქართველო ხომ არის და წითელი იყოს, თუ გინტყვითელი სულ ერთია. აღარა ჩემოძმაო საქართველო, ამოიოხრა მეორემ და ჩამოასხა ღვინო პატარა ტიკიდან. აღარა თუ დამიჯერებ. ბათუმში ცარიზმის მერე ბოლშევიკები შემოდიან. მერე სოციალისტური დემოკრატია. ბათუმი ყველას უნდა და უნდოდა სათავისოდ. პორტში ისევ იდგნენ და დღესაც დგანან ევროპის, რუსეთის, ამერიკის გემები. წყალს ისევ ცრემლების გემო ჰქონდა. საქართველო იყიდება. იყიდება საქართველო მინდორ ველით. თაგორით, ტყით, ვენახით, სათესით, წარსულის ისტორიით, მომავალი სვებედით, დიდებული სანახაობით, წმინდა ჰაერით. იყიდის ყველა, იყიდება ყველგან, იყიდება ერთიანად, შავი ზღვიდან კასპიის ზღვამდე, იყიდება პატარ-პატარა ნაჭრებად, ვისაც რამდენი სურს და როგორც უნდა, ნისიად, უფასოდ, დროებით და სამუდამოდ. ნიკოლ ორთქიფანიძე. ის 1924 წლიდან, უფრო კარგად კი 1927 წლიდან მახსოვს, იგონებს ექიმი მამუკა ვირუბოვი. როცა მამაჩემი დააპატიმრეს, ბატონმა იასონმა დიდი ყურადღება გამოიჩინა ჩვენი რეპრესირებული ოჯახის მიმართ. მახსოვს, როგორი ტაქტით გვეხმარებოდა, თხილად და უყვედრებლად. პატარა რომ ვიყავი, მეუბნებოდა, მე ვარო შენი ნათლია. ყავისფერ ყელიანი ფეხსაცმელი ეცვა, შარვალი აუცილებლად გალიფე, ზემოდან ფრენჩი. მაშინ ბათუმში მხოლოდ ის იცვამდა ევროპულად. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ევროპულ ენას ფლობდა, ქართულ საუბარში რაჭულად უქცევდა, რაც მის თხრობას კიდე უფრო სასიამოვნოს ხდიდა. მახსოვს წიგნი ვაჩვენე, სადაც ეწერა: „ნა სევერე მიჩური, ნა იუგე გორდეზიანი“. ბავშვი ვიყავი, მაგრამ კარგად დამამახსოვრდა, რომ მას მიჩური იცნობდა და დიდ პატივს ცემდა. მაინც ისე არ იყო შეფასებული გორდეზიანის საქმიანობა, რატომღაც მივიწყებული იყო. რო ჩამოდიოდა, ზოგჯერ შემოივლიდა ჩვენთან, ბევრს არ ლაპარაკობდა. მე ბიოლოგიური დავამთავრე და ბატონ ნიკო კეცხოველის მოწაფე ვარ, ერთ-ერთი მასწავლებელი ჩემი იყო კეცხოველი. რო ვახსენებდი გორდეზიანს, ნუ ის კარგად იხსენიებდა, მაგრამ არაფერს ამბობდა, რომ ბახთან დაკავშირებით გარკვეული ღვაწლი ჰქონდა იასონ გორდეზიანს. Ну, ერთხელ მოვინახულე კიდე 60 წელს უკვე ჩავარდნილი იყო იმ ბულვარში ცხოვრობდა, რომელიც მან გააშენა სანაპირო. და ისეთ ჩვენი თხოვნა იყო, რომ რაღაც ნაწილისათვის ეწოდებიათ გორდეზიანის სახელწოდება, მაგრამ რაღაც გართულდა. არ შეიძლება, რომ იასო გორდეზიანის სახელობის ერთი ქუჩაც არ იყოს ბათუმში. აუცილებელია, იმიტომ იასო გორდეზიანი არის ის კაცი, რომელმაც ახლა ჩვენ დღევანდელი გამწვანების საკითხები რაღაცე მაღალ დონეზე არის და კარგად გამოიყურება ბათუმი და ბულვარი და ის პარკები, ბაღბარგები. იასო გორდეზიანის დამსახურება. აი ყველა ძეგლია ფაქტიურად იქ დადგმული. ბულვარში, აი ერთში მაისის პარკში და იასო გორდეზიანის ძეგლი არ არის იქ დადგმული. რატომ დაივიწყეს ქართველი მებაღე? მაშინ როცა ბათუმში რუსეთის იმპერატორმა ჩაიარა ცენტრალურ ბაღს, მისი სახელი უწოდეს ალექსანდრეს ბაღი.
მაშინ როცა ბოტანიკურ ბაღში დღესაც საპატიოდ დგას ანდრეი კრასნოვის ძეგლი, ბაღის ნამდვილი შემოქმედის იასონ გორდეზიანის ხსოვნა არსად არის სახელდებული. თითქმის 15 წელია კულისებში მიმდინარეობს საუბრები, რომ ბათუმის ბაღების დიდ დეკორატორს იასონ გორდეზიანს სათანადო პატივი უნდა მიაგონ, მაგრამ არავინ ჩანს, ვინც ამას განახორციელებს. როგორც ხდება ხოლმე საქართველოში, არ ჩქარობენ, დრო კი გადის. ვინ იცის, იქნებ დავიწყებული მე ბაღის სახელს ერთხელაც უცხო საგნებივით ეს სხვა გამორიყავს. ადამიანებსაც ჭირდებათ თავიანთი მებაღეები, წერ სენტ-ეგზიუპერი. ანუ ისინი, რომლებიც მათზე იზრუნებენ, სილამაზეს დაინახავენ, დადგმებიან ნაყოფით. გაუფრთხილდებიან ხსოვნას, რომ დავიწყების ქარმა არ დაკარგოს და გაფანტოს მათი ფესვები. თვითონ პიროვნება იყო საინტერესო, ყოველთვის ჩაფიქრებული იყო, დაფიქრებული იყო ყოველთვის. ახლა ბუნებრივია. ბუნებრივია, რაღაცას მოელოდა. რატომ გადარჩა ეს ის გასაკვირია. ასე ხუთ სახელმწიფოში ნამყოფი იქნა სწორედ პოლიტიკაში არ ედეოდა, მაგრამ მაინც რა მნიშვნელობა ჰქონდა. ახლა ყველაფერი შეიძლებოდა მომხდარიყო. თუ თავდავიწყებით გიყვარს ყვავილი ერთადერთი მთელ სამყაროში, რომელიც შენს პლანეტაზე ხარობს და მილიონობით ვარსკვლავზეც რომ ეძებო ვერსად იპოვი, განსაკუთრებული არ არის რომ ბედნიერი იყო, როცა ყვავილს შენს ყვავილს უყურებ. ანტუან დე სენტ-ეგზიუპერი. ყვავილებსაც, ადამიანებსაც, ქვეყნებსაც და ალბათ მთელ სამყაროს სჭირდებათ თავიანთი მებაღეები. ისინი, რომლებიც მათ ფიზიკურ თუ სულიერ გადარჩენაზე ზრუნავენ. პატრიარქი ბრძანდებოდა ჩვენი ცდა უნედარის ილია მეორე. ჩვენ გავაცარეთ ბოტანიკური ბაღის საერთოდ მისი იერსახე და თვითონ ბოტანიკური ბაღის შესახებ ვესაუბრეთ და ჩვენი წინააღმდეგობაც გავამდეთ, რომ ბოტანიკური ბაღის ერთ-ერთ თვალსაჩინო ადგილას აღმართოთ ჯვარი. თვითონ, რა თქმა უნდა, შეხვდა ამას დადებითად, მოგვილოცა და ეს შემოვნაკიდებაც და გარკვეული რჩევების მოხცა, თუ როგორი ჯვარი უნდა დავაყენოთ აქ ბათუმის ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე. მე აქ ვარ 2005 წლიდან. მაგრამ ის რაღაც ახალი ისეთ შემართება და ის დამიწყო, როცა სტუმრად გვეწვია პატრიარქი. მთელი 2 საათი ჩვენთან დაყო, დაათვალიერა ყველაფერი. აი ამის მერე, ნუ გადაწყდა, რომ აი ამ ცენტრალური ნაწილისათვის, აი ამ ბაღის ცენტრალური პარკისათვის მიგვენიჭებია მისი სახელი. ნუ მის სახელთან ერთად აი აქ ამ ადგილას სწორედ აქ ჩვენ ზევით ერთად ვიდექით და ვუთხარით, რომ აი გვინდა ჯვრის აღმართვა აი ამ ადგილას. მოდა გვიკარნახო, რომ ქვის ჯვარი აღმართეთო. ეს მისგან მოდის, რომ არ არის კინა და დავუშვა სხვა მასალა რამე, რომ სწორედ ქვის ჯვარი იყოს. აი დაიბადა სწორედ ის იდეა, რომ აქ შექმნილი იყო აი ესეთი, იცით, რაღაც სულიერების ოაზისი ამ შვენიერებაში, იცი და შექმნილიო თანაც, ანუ აი 100 წელს ითვლის ბაღი, არც ერთი ქრისტიანული სიმბოლო აქ არ არის. ეს უნდა, იცით, რაღაც კულტურის ცენტრად უნდა იქცეს, კულტურის ცენტრად. ლოცვა აჭარისათვის. შენ შეგივრდები თუ ფალო და ხარი სახიერო, მოხედენ ღვთივდაცულსა ერთსა ჩვენსა და გარე შეზღუდენ პრობილობანი მისნი. შენ და მიწამებულთა სისხლით მორწყულნი, აჭარის მიწაწყალი და კვიდრნი მასშინა დაიცევ ყოვლისაგან მტერისა, ბოროტებისა, სიძულვილისა და უსჯულოებისაგან. სიტყვა ღვთისაო იესო ქრისტე, აღთქმისაებრ შენისა იხილე და მოხედე ერთსა ამას, საზეპუროს და განამტკიცე ესე, რომელ დაასხამარ ჯვენ ამან შენმა. მრავალმოწყალეო უფალო,
მოიხსენე წმიდა სამსხვერპლო შენი, რომელ დაითრგუნა უძულოთა მიერ. მოიხსენე სისხლი მონათა შენთა, წინაპართა ჩვენთა, საუკუნიდან აჭარაში მოწყვეტილთა და პირველ ნათლობით გაბრწყინებულსა კუთხესა ამას, მოჰმადლე განცდა თვისთა ცოდვათა, ნიჭი და ძალი ცნობათ ჭეშმარიტისა, სარწმუნოებისა. წამს უფალო და ვუწყით წმიდა სახელი შენი და შენსა გარეშე, სახიერ სხვა ღმერთი არ ვეცი. ამისათვის მარადის შენს წინაშე მომლოცველნი და მომლოდინელნი წყალობისანი ხადით და გევედრებით. მეოხებითა ყოვლად წმიდისა დედისა შენისათა, წმიდათა დიდებულთა მოციქულთა, ანდრია პირველწოდებულისა და მატათა ისათა, მეოხებითა ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთათა და წმიდათა მოწამეთა, თავდადებულთა წინაპართა ჩვენთა, აჭარაში მოწყვეტილთა და ყოველთა წმიდათა, შეგვიწყალენ და გვიხსენ ჩვენ, ვითარცა სახიერ ხარ და კაცმოყვარე. ამინ. იოანეს სახარებიდან. მე ვარ ვენახი ჭეშმარიტი და მამა ჩემი მე ვენახია. თქვენ უკვე განწმენდილნი ხართ სიტყვით, რომელიც გითხარით თქვენ. დარჩით ჩემში და მე დარჩები თქვენში. როგორც რტო თავისთავად ვერ გამოიგებს ნაყოფს, თუ კი არ შერჩება მას, ასევე თქვენს, თუ კი არ დარჩებით ჩემში. მე ვარ ვენახი, თქვენ რტოები ხართ, ვინც ჩემში რჩება, ხოლო მე მასში ბევრი ნაყოფი გამოაქვს, ვინაიდან უჩემოდ არაფრის ქმნა არ შეგიძლიათ. თუ დარჩებით ჩემში და ჩემი სიტყვები დარჩება თქვენში, ყველაფერი რაც გსურთ ითხოვეთ და გექნებათ. როგორც მე შემიყვარა მამა, მეც ასევე შეგიყვარეთ თქვენ. დარჩით ჩემს სიყვარულში.